Ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში არის უდიდესი სტიმული ქართველი ჟურნალისტებისთვის და ქართული მედია სფეროსთვის. ხდება წახალისება კარგი ნამუშევრების და მთავარი კრიტერიუმი შეფასების იყო, რა თქმა უნდა, პროფესიული სტანდარტი. არ მოველოდი ამდენ კარგ ნამუშევარს, ძალიან მაღალ პროფესიულ სტანდარტზე შესრულებული ნამუშევრები, ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან განსხვავებულ თემებზე, როცა ჩვენ ყოველდღურად უყურებთ ხოლმე საინფორმაციოს, შეიძლება ეს ნამუშევრები ისე აქტიურად არ ჩანდეს. Ladies and gentlemen, the winner is ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში პირველ რიგში ალბათ უწყობს ხელს ხარისხის გაუმჯობესებას, ვინაიდან ჟურნალისტები და მედია საშუალებები ცდილობენ იმუშაონ, შეარჩიონ ისეთი ნამუშევრები, რომლებიც დააკმაყოფილებს მაღალ საერთაშორისო სტანდარტს და კარგია, რომ არსებობს ესეთი ორიენტირი, რომელსაც მათ შეუძლიათ სწორება მოახდინონ მომავალში.